საღამომშვიდობისა მედიაკავშირი ობიექტივი განაგრძობს მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ და უსმენთ ობიექტივის ღამის სტუდიას მე ჟურნალისტი ბონდო მძინარაშვილი ვარ. საპრეზიდენტო არჩევნებამდე პირველ ტურამდე, მეორე ტურამდე და საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომაც ქვეყანაში განვითარებული პროცესები სერიოზული შეშფოთების საფუძველს იძლევა. მიუხედავად იმისა, რომ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების დესტრუქციული ქმედებების შედეგებს ვერ გამოიღებს და ესეც ყველამ ვიცით, ძალიან არასასიამოვნო და არასასურველად ვითარდება პროცესები, რადგან ხელისუფლება იძულებულია მიმართოს სამართალდამცავ ღონისძიებებს კანონით გათვალისწინებული ნორმების დაცვით და სულაც არ არის მართლაც სასიამოვნო ხედავდე ყოფილი გუბერნატორი თუ ყოფილი პარლამენტის წევრი როგორ ახტება ავტობუსს და შემდგომ ამის გამო როგორ გაფითრებულს აპატიმრებენ. ნამდვილად არ არის ეს სასიამოვნო და სრულიად ბუნებრივია კონტრდემოკრატიული პროცესების აღზრდავ ადამიანებს სრულიად ბუნებრივია შესაბამისი პასუხისგებაც მოუწევთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია პარლამენტის წევრი, ფრაქცია ქართული ოცნება მწვანეების თავმჯდომარე ბატონი გიორგი გაჩეჩილაძე. საღამომშვიდობისა ბატონო გიორგი, ჩვენ ერთად შევეცდებით, რომ განვიხილოთ სწორედ ის პროცესები, რაც იყო ამ 2 თვის განმავლობაში, რისი მომწრენი და მოწვენიც ჩვენ ყველანი ვიყავით და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ პერსპექტივაზე, თუ როგორ უნდა გავაგრძელოთ პოლიტიკური ცხოვრება. დავიწყოთ საუბარი სწორედ დემოკრატიით და კონტრდემოკრატიით. თქვენ დიდი ხანია ხართ პოლიტიკაში და სრულიად ბუნებრივია იცით, რომ უმნიშვნელოვანესია ქვეყნის არა მხოლოდ პოლიტიკური, არამედ ეკონომიკური განვითარებისთვისაც პროცესები დემოკრატიულად წარიმართოს და არსებობდეს ყოფილი ხელისუფლების და მოქმედი ხელისუფლების ან მომავალი ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის კონსტრუქციული დიალოგის რეჟიმი იმისთვის, რომ გარკვეულწილად ხელისუფლებამ იგრძნოს თავი მშვიდად და სტაბილურად განახორციელოს რეფორმები, რომელიც მომავალში ან უნდა თვითონ გააგრძელოს, ან მომავალ ხელისუფლებას უნდა გადააბაროს. ჩვენ ვართ მომსწრე ვითარების, როდესაც მიუხედავად 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნების მშვიდობიანად ჩატარებისა, მშვიდობიანად დასრულებისა და როგორც თვითონ ამბობენ, ხელისუფლების გადაბარებისა, ამ 6 წლის განმავლობაში მუდმივად ხელისუფლებას უწევს ცხოვრება და მუშაობა მთელ ქვეყანასაც, არა მხოლოდ ხელისუფლებას, კონტრდემოკრატიულ რეჟიმში, როცა ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები მუდმივად შეტევის, ასე ვთქვათ, პოზაში არიან. როგორ შეაფასებთ ვითარება საპრეზიდენტო არჩევნებამდე, არჩევნების დღეს და არჩევნების შემდგომ განვითარებულ პროცესებს? აბსოლუტურად გეთანხმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ სიტუაცია, რომელიც აი ამ რადიკალური დაპირისპირების ფონზე ვითარდება, რა თქმა უნდა, ეს არ არის სახარბიელო ქვეყნის განვითარებისათვის. ეხლა დიდი, ასე ვთქვათ, ფილოსოფოსობა და პოლიტიკოსობა არ ჭირდება და არ გამოსtildeება იმას, რომ მუდმივი დაძაბულობისა და ცემატყეპისა და ასე ვთქვათ, სისხლისღვრის პირობებში ქვეყანაში არც ინვესტიცია შემოვა, არც ეკონომიკა განვითარდება და არც სოციალური სფერო გამოსწორდება. ამიტომ ესეთი ტიპის ოპოზიციის არსებობა, მოდი ოპოზიცია ჭალებში ვთქვათ, როგორც ნაციონალური მოძრაობა, ეგეთი ტიპის ორგანიზაციის არსებობა საერთოდ თავისი მედიით, თავისი კავშირებით, რა თქმა უნდა, ჩილოეთით და ასე შემდეგ, ეს არის ხელის შემშლელი ქვეყნის განვითარებისათვის. უამრავი ქვეყანა არის, რომელშიაც საკმაოდ სერიოზული დაპირისპირებები არსებობს პოლიტიკურ ორგანიზაციებს შორის, მაგრამ ეს ხელს არ უშლის ქვეყნის განვითარებას, პირიქით, ხელს უწყობს. მაგრამ როდესაც, ასე ვთქვათ, უკვე დაპირისპირებაზე კი არა, ლამის ომზეა საუბარი, რა თქმა უნდა, დიახ და დამხობებზე და ასე შემდეგ და მუდმივ სელობები, რომ ასე ვთქვათ, პროვოკაცია მოეწყოს იმისათვის, რომ სისხლი დაიღვალოს იქნებ და ამ სისხლის დაღვრას მოყვეს მერე საერთაშორისო დისკრედიტაცია ქვეყნის და ამ ქვეყნის დისკრედიტაციის შედეგად აქ არავითარი ინვესტიცია და არც ერთი პროექტი არ განხორციელდეს, ბუნებრივია ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, ოპოზიციის არსებობა, ეს არის არანორმალური ამბავი და ბუნებრივია არაშემთხვევითიც. მას როგორ მოხდა ბატონო გია, რომ შეუძლებელია იმ ადამიანებს, ვინც 2012 წლიდან ხელისუფლებაში ხართ, პარლამენტის წევრები ხართ, ეს არ გცოდნოდათ. მაშინაც ხედავდით, მაშინაც ორი ძალა იყო საერთოდ წარმოადგენელი კოალიცია ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში. მაშინაც დესტრუქციულები იყვნენ. მთელი ამ დროის განმავლობაში როგორ ახერხებდით ამ ადამიანებთან პარლამენტში შიგნით თანამშრომლობას, თუ კი ახერხებდით და რა აუცილებლობა განაპირობებდა, რომ შეფასება არ მიეცა პოლიტიკური შეფასება მართლ პოლიტიკურ ძალას ნაციონალურ მოძრაობაში.
უნდა გითხრათ, რომ რაც 2012 წელს მოხდა, ეს ნამდვილად დემოკრატიული რევოლუცია იყო თავის შინაარსით, იმიტომ რომ ბატონო ბონდო, თქვენ იცით, როგორ ვითარდებოდა საქართველოში პოლიტიკური ვითარებები. გადატრიალებებით, ასე ვთქვათ, ქუჩაში სამოქალაქო დაპირისპირებებით, ომებით და ასე შემდეგ და პირველი შემთხვევა საქართველოს პოლიტიკურ ისტორიაში, რომ მოხდა ერთი შეხედვით თითქოს ესე იგი ხელისუფლების ჩანაცვლება საარჩევნო სისტემით. მაგრამ მე უნდა გითხრათ, რომ ერთზეც გავამახვილოთ ყურადღება ბატონო გია, მაშინაც არ მოხდა ხელისუფლების გადაბარება. მე არ გულისხმობ 2012 წელს. მაშინაც ახალი პრეზიდენტის, არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციას არ დასწრებია ყოფილი პრეზიდენტი. და პირველი შემთხვევა იყო მართლაც საქართველოს 27 წლიანი დამოუკიდებლობის ისტორიაში, 28 წელი ხდება რამდენიმე თვეში, როდესაც მიმავალმა პრეზიდენტმა, საპრეზიდენტო ასე ვთქვათ, უფლებამოსილებები გადააბარა მომავალ პრეზიდენტს. დადებითი პროცესია მე უნდა გითხრათ, მაგრამ მე მაინც 2012 ძალიან მოკლედ ვიტყვი. საზოგადოება სუიძახის, რომ 6 წელია ხელისუფლებაში ხართ, არ არის ეს 6 წელი. ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნები ჩავატარეთ 2013 წელს. დიახ. მოგეხსენებათ. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ჩავატარეთ 2014 წელს. ანუ მთლიანად ქართული ოცნების კოალიცია ხელისუფლებაში მოვიდა 2014 წლის ბოლოს. როდესაც ფაქტურად მთელი ვერტიკალი, ასე ვთქვათ, მოხდა. როდესაც მუნიციპალიტეტებში შეიცვალა ბალანსი. ბლოკირებები, სააკაშვილი ვეტოებს ადებდა კანონებს, იქ ბლოკირებები ხდებოდა, დაპირისპირებები და ასე შემდეგ და ამიტომ რეალურად ქართული ოცნება ხელისუფლებაში არის 2014 წლიდან. და აქედან უნდა ავთვალოთ ის ასე ვთქვათ რეფორმები და ის შედეგები თუ რამე დადგა, ასე ვთქვათ, საქართველოს სინამდვილეში. ეს პროცესი მე უნდა გითხრათ, რომ კარგად იყო ჩაფიქრებული თავიდან, რომ ჩვენ გვეჩვენებინა, რომ ცივილიზებული დემოკრატიული ქვეყანა ვართ, მაგრამ ვერ გაითვალისწინა ქართული ოცნების ლიდერებმა ის ამბავი, ვისთან ქონდათ საქმე, იცით? ეხლა მე თქვენ სწორედ აღნიშნეთ, დიდი ხანია პოლიტიკაში ვარ და ძალიან კარგად ვიცი ის ნიუანსები, ის შაუბნელი მხარეები, რომელიც პოლიტიკას ახასიათებს განსაკუთრებით ესეთ რეგიონში. ვიცი, რომ ყოველთვის გარე ფაქტორი მუშაობს ხოლმე ძალიან სერიოზულად, რომელიც ცდილობს, რომ ან თავის ძალა მოიყვანოს, ან დააურიოს სახელმწიფოში სიტუაცია, ან და რაღაცა და იყო გულუბრყილო შეხედულება ესეთი, რომ თითქოს შესაძლებელი აი 2012 წლის დემოკრატიული ცვლილებების შემდეგ შესაძლებელი იქნებოდა, რომ ნაციონალური მოძრაობა გახდებოდა რაღაცა ცივილიზებული დემოკრატიული ოპოზიცია. ვერ მოხერხდა ეს ამბავი მოგეხსენებათ, თუმცა მე ყოველთვის, რავის ვიცადევნებდა ჩემ მოღვაწეობას, ასე ვთქვათ, წინა პარლამენტში, ყოველთვის ვაფიქსირებდი იმას, რომ ამათთან თანამშრომლობა არის შეუძლებელი. და ბიძინა ივანიშვილმაც თავის ინტერვიუში ამ წინა საარჩევნოდ აღნიშნა, რომ პირველი 1 წელი, როდესაც თვითონ იყო პრემიერ-მინისტრი, ფაქტობრივად მოანდომეს მსოფლიოს დემოკრატიული სამყაროს დარწმუნებას იმაში, რომ რასაც ნაციონალური მოძრაობა ავრცელებდა, ეს არ იყო სიმართლე და საქართველოს არ ქონდა მიზანი გადაეხვია ევროპული და ატლანტიკური კურსიდან. და სწორედ მაგაშია პრობლემა, რომ ესე იგი, როდესაც ჩვენ ფაქტიურად როგორც ოპონენტი დავტოვეთ ასე ვთქვათ, ეს ნაციონალური მოძრაობა, ამან ქვეყანა დაამხურჭა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. იმიტომ რომ მათ არა მარტო შიგნით დაიწყეს ესე იგი პროცესებში, ასე ვთქვათ, არეულობის შეტანა, არამედ საგარეო ასე ვთქვათ, ფრონტზეაც ძალიან სერიოზული დისკრედიტაციის ცდილობები ჰქონდათ. ახლა მე საიდან ვიცი, მე ვარ ევროპის სტუდენტთა პარტიის მმართველი საბჭოს წევრი, ისინი ევროპის პარლამენტში არიან წარმოდგენილი ფრაქციის სახით და ასე ვთქვათ, ყველა ინფორმაცია მაქვს, ვისი საშუალებით როგორ მუშაობდნენ და რა დეზინფორმაციას ასე ვთქვათ ავრცელებდნენ და ძირითადად მაინც რა იყო, იცით, რომ ვითომ ადამიანის უფლებები იღურება საქართველოს, ყველაზე მტკივნეულია დემოკრატიული ასე ვთქვათ, სახელმწიფოებისათვის ადამიანის უფლებები ირღვევა და ასე შემდეგ. თუმცა ეს ვერ მოხერხდა მაინც, იმიტომ რომ სხვა პარტიებიც არიან, ჩვენც ვართ და ისინიც ასე ვთქვათ, გარკვეული ურთიერთობები არსებობს. მაგრამ უკვე ამ ბოლო ხანებში, უნდა ვთქვა, რა ვქნა, ესე იგი, რასაც მე ვამბობდი, ის სხვათა შორის 2005 წლიდან ვამბობდი ამას მე, რადგანაც არავის არ ჯეროდა, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა და განსაკუთრებით სააკაშვილი, ეს იყო მეხუთე კოლონა სინამდვილეში, რომელიც რუსეთის მიერ, ასე ვთქვათ, იყო ჩანერგილი საქართველოში.
ეხლა ამის ბევრი ფაქტი არსებობს, იცით, ჯერ კიდევ. თუნდაც ის რა დღის რომ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი კონდოლიზა რაისი საგანგებოდ ჩამოვიდა კავკასიური მაგისტრალი მილსადენის მიყიდვას აპირებდნენ რუსული კომპანიისთვის და ეს ამ შეერთებული შტატებისთვის უმნიშვნელოვანესი იყო და საქართველოს ენერგეტიკული დამოუკიდებლობის. აღარ გავიმეორებ, იცით იმას, რომ თქვენს და სხვებსაც ათაჟერ და მეც განსაკუთრებით უამრავჯერ ვარ ნათქვამი, რომ მთელი ეკონომიკა რუსეთს გადასცეს, თან სტრატეგიული ობიექტები. აი მოსახლეობა მიცის ალბათ ბევრჯერ გვითქვია, რომ თბილისის დედაქალაქის წარმომარაგება მისცეს ოკუპანტებს. ეს ხო წარმოუდგენელი ამბავი არის. მე არ ვლაპარაკობ მადნეულის კომბინატზე, აზოტზე, წარმოებაზე, სხვა გაზი, წყალი, ელექტროენერგია, ყველაფერი არის რუსების ხელში. ერთადერთი რაც დარჩენილი იყო და რაც ასე ვთქვათ რუსეთის ინტერესებში იყო, ეს შევარდნაძის პერიოდში გადაწყვეტილება მიღებული ეს სტამბოლის 1999 წლის შეთანხმება გახსოვთ. რუსეთის სამხედრო ბაზების გაყვანასთან დაკავშირებით, რომელიც დაჩქარებით გავიდა სხვათაშორის 2007 წელს დამთავრდა ამის გაყვანა. აი პუტინის მოსვლის შემდეგ მისი ამოცანა იყო გარდა ეკონომიკისა და ენერგეტიკის ხელში ჩაგდებისა საქართველოში ამ სამხედრო ბაზების რეანიმაციას და აღდგენასთან დაკავშირებით. და დაბრუნება საქართველოს ტერიტორიაზე და დაბრუნებინა კიდევაც. ანუ რუსეთმა ფაქტიურად ყველა ინტერესი, რომელიც ჰქონდა საქართველოში, რეგიონში, ყველაფერი ასე ვთქვათ, შეისრულა და იმაზე მეტიც. ბატონო გია, 2007 წელს პარლამენტის მიერ მიღებული კანონი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე დროებითი ადმინისტრაციის შექმნის თაობაზე და პრეზიდენტის ბრძანებულება იმავე წლის და იმავე თვის ეს თუ არ ვცდები აპრილის თვეში იყო. ესეც მაგ გეგმის ნაწილი იყო, რომ შემდგომ უკვე ჩვენ მივსულიყავით 2008 წლის აგვისტომდე. ძალიან სერიოზული საკითხი არის, იმიტომ რომ აქ უკვე მივდივართ სახელმწიფო ღალატის საკითხთან, იმიტომ რომ როცა ძივებით არის აწყობილი იცით სიტუაცია. აი ახლა ბორდერიზაცია რო ხდება და ეს მართულ ხალხების გავლება რო ხდება, ზუსტად იმ საზღვრების ფარგლებში ხდება, რომელიც სააკაშვილმა, ასე ვთქვათ, დააკანონა 2007 წლის აპრილში და როდესაც აღადგინა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი. სხვათა შორის მოსახლეობა იცის ალბათ, რომ ეს ოლქი გაუქმებული იქნა 1990 წელს ზვიად გამსახურდიას მიერ. და ძალიან დიდი ეროვნული პატრიოტული საქმე გააკეთა სხვათა შორის მაშინ ზვიადმა ამითი და აი, ესეთ ფაქტის წინაშე დაგვაყენეს და ეხლა დადიან GPS-ებით ეს რუსები და ასე ვთქვათ ეს ოსები და სწორედ აი ამ საზღვრების ფარგლებში ასე ვთქვათ ავლებენ ამ მავთულ ხართებს, იქიტაცებენ ხალხს და ასე და ასე შემდეგ. ამ წლების განმავლობაში, ამ 25 წლის განმავლობაში სწორედ იმიტომაც არის მოსახლეობა რომ გაკვირვებულია მეზობლები, როგორ ერთ სოფლის მოსახლეობა როგორ გაიყო შუაზე. თავის დროზე, როდესაც ავტონომიური ოლქი არსებობდა, იქ სხვანაირად იყო ეს საზღვრები და როდესაც შემდგომ უკვე ეს სოფლები, ცხინვალის რეგიონის სოფლები შემოუერთდა გორის, ქარელის რაიონებს, ამ შემთხვევაში უკვე სოფლებმაც სხვანაირად გაერთიანდა მოკლედ ეს სოფლები და გაფართოვდა და აღმოჩნდა რომ ეხლა მაშინდელი საზღვრების, ოლქის საზღვრების მიხედვით, როდესაც მავთულ ხართებს ავლებენ, ფაქტობრივად სოფლები იჭრება შუაზე. იცით, უამრავი მტკიცებულებები არსებობს, ასე ვთქვათ, კიდე თუნდაც აი ომის პერიოდის 2008 წლის ომის პერიოდის ეს წინაპირობა იყო, რა თქმა უნდა, რადგან ჩვენ ერთ-ერთი სერიოზული ბრალდება, რომელსაც უყენებდნენ ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილ დამოუკიდებელ საპრეზიდენტო კანდიდატ სალომე ზურაბიშვილს, იყო სწორედ 2008 წლის აგვისტოს ომთან დაკავშირებული ბრალდებები. ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული მუშაობა მოუწევს სრულიად ბუნებრივია ხელისუფლებას, იმიტომ რომ სახელმწიფოს დღეს წარმოადგენს საქართველოს ხელისუფლება და საქმეები არის განსახილველად საერთაშორისო სასამართლოშიც და ბუნებრივია საერთაშორისო ინსტიტუტებში პოზიციების დაცვა არის აუცილებელი. აი ამ თვალსაზრისით რა პოზიციაა გაგვიქვია? საქმე იცით რაში არის, რომ აი მე რომ ამბობ, რომ ძირევით ააწყვეს ესე იგი რუსებმა და სააკაშვილმა ეს საქართველოს ტერიტორიების მიტაცების საკითხი, ძალიან ბევრი ფაქტიდან ჩანს. აი მაგალითისათვის მე შემიძლია გითხრათ, რომ როდესაც უკვე ცხინვალიდან დაიწყეს რუსებმა მოსახლეობის გაყვანა, ეს უკვე ომის გამოცხადებას ნიშნავდა თავისთავად. ივლისში, 2008 წლის ივლისში, ივნისში დაიწყეს. არა, ფიქს მიაღწია 2 აგვისტოს. 2 აგვისტოს. არსებობს ტალიანის კომისიის დასკვნა, ეს არის ევროკომისიის მიერ შექმნილი კომისია, ეს არის ესე ქვია ფაქტების დამდგენი, ასე ვთქვათ, კომისია.
და რადგან ყველაფერი გააკეთეს ნაციონალურ მოძრაობამ და სააკაშვილმა რომ აი ამ კომისიის დასკვნაში ეჭვი შეეტანათ, იმიტომ რომ ეგ ბევრი ესეთი რაღაცა წერია, რომელიც მათთვის სასარგებლო არ იყო. არა, მე მაინც ის ნაწილი ამოვიღე, რომელიც უშუალოდ მათ მიერ იყო გადაცემული, ასე ვთქვათ, ამ კომისიისათვის. ეს არის ქრონოლოგია ომის წინა პერიოდისა და აი პირდაპირ წერია მაგალითად რა. ეს წერია რომ 2 აგვისტოს, ასე ვთქვათ, გაიყვანეს ცხინვალიდან, რომ 3 აგვისტოს რაღაცა ჯგუფი შემოვიდა, რომ უშიშროებამ დააფიქსირა სამხედრო ტექნიკის შემოსვლა რუსეთის მხრიდან 4-ში, 5-ში შემოვიდნენ უკვე შეიარაღებული ძალები, გამოჩნდნენ ბრონეტრანსპორტიორები, ტანკები და ეს მიდის, ეს თვითონ რასაც აღწევს საქართველოს მხარე, გადაცემული ამ კომისიისათვის და ეგ დოკუმენტში წერია მეორე ტომში სხვათა შორის. და ასე არის ეს 7-ის ჩათვლით. ასე წერია შემოდის. ეხლა მე ამას რატო ვამბობ? ჩვენ ხო გაეროს წევრი ქვეყნები ვართ. ქვეყანა ვართ. და გაეროს უშიშროების საბჭო არსებობს ესეთი. და გაეროს წესდების მიხედვით აგრესიად ქვეყნის მიმართ ითვლება შეიარაღებული ძალების შემოყვანა კი არა, ასე ვთქვათ, მარტო. ისიც კი ითვლება, რომ როდესაც რომელიმე სამხედრო ობიექტი შესაძლოა შემთხვევით თუ საჰაერო სივრცის დარღვევა უნდა შემოფრინდა რაღაცა სამხედრო თვითმფრინავი. ესეც კი აგრესიად ითვლება. იმაზე არ ვლაპარაკობ, რომ შეიარაღებული ნაწილები რო შემოვიდა. და რას ითხოვს, იცით, გაეროს უშიშროების, ასე ვთქვათ, საბჭო და გაეროს წესდება, რომ შენ ვალდებული ხარ, შენი ნება კი არ არის, რომ ესე ვთქვათ, შეატყობინო არ შეიძლება. ვალდებული ხარ, რომ შეატყობინო გაეროს უშიშროების საბჭო და საბჭოს რომ ის კონფლიქტი ძალიან დიდ პროცესში არ გადავიდეს სამხედრო დაპირისპირებაში, რომ იმან იქნება რომ პროფილაქტიკა გაუკეთოს ამას და ესე იგი ამავე დროს შენ რო წარადგენ ამ შენ განაცხადს, რამდენიმე საათში იკრიბება გაეროს, ოპერატიულად იკრიბება გაეროს უშიშროების საბჭო. თქვენ გონიათ წარადგინა საქართველოს ხელისუფლებამ განაცხადი აგრესიასთან დაკავშირებით? არ წარუდგენია. გასაოცარ რაღაცას გეტყვით. 2008 წლის 8 აგვისტოს რუსეთმა შეიტანა პირველი განაცხადი და ნიუ-იორკის დროით პირველ საათზე, ღამის პირველ საათზე 8-ში და ჩვენი დროით 9 საათზე დილით ნიუ-იორკში დაიწყო რუსეთის მოთხოვნით გაეროს უშიშროების საბჭოში განხილვა საკითხის. განაახლა მას შემდეგ რაც საქართველოს ხელისუფლებამ დაიწყო კონსტიტუციური წესრიგის აღდგენა, როგორც თვითონ აცხადებდნენ და დილის 9 საათისთვის ტელევიზიებიც გადმოსცემდნენ პირდაპირ ეთერში, რომ ქართული შეიარაღებული ძალები აკონტროლებდნენ ჯავის რაიონის გარდა ყველაფერს ცხინვალის რეგიონში, დაიწყო გაეროს უშიშროების საბჭომ მსჯელობა იმაზე, რომ საქართველოს ჩაიდინა აგრესიის აქტი. და რუსეთმა მოთხოვნა. გაეროს უშიშროების საბჭომ ეს არ მიიღო მისი რეზოლუცია. ასე ვთქვათ, იქ დებატები იყო, ალასანია იყო მაშინ წარუდგენელი და დებატები იყო და როდის შეიტანა იცი საქართველოს უკვე გაეროს უშიშროების საბჭოში განაცხადი, როდესაც ყველაფერი დამთავრებული იყო 2008 წლის 9 აგვისტოს და მაშინ მოხდა განხილვა. უკვე ფოთს ბომბავდა, ასე ვთქვათ, რუსეთი. აი ამათი გაკეთებული საქმე და ეს დააგვირგვინეს იცით, რითი კიდე გაუმაგრეს პოზიციები რუსეთს, რითი იცით. ევროსაბჭოს 2 ოქტომბრის რეზოლუცია არსებობს ესეთი, რომელიც საქართველოს მაშინდელმა დელეგაციამ, პარლამენტის დელეგაციამ მხარი დაუჭირა. ეს არის მე-5 პუნქტი. მე-5 და მე-6 პუნქტი არის რომელიც არის კასეტური ბომბების გამოყენებაზე მე-5 პუნქტი პირდაპირ წერია, რომ საქართველოს დაიწყო საომარი მოქმედებები ცხინვალის, ასე ვთქვათ, დაბომბვით და მე-6 პუნქტში წერია ეგეთი ფრაზა არის და ბევრია ეგეთი რეზოლუციაში. რომ ასე ვთქვათ, რუსეთი გადმოვიდა კონტრშეტევაზე, ანუ ჩვენ დაგვიწვია შეტევა და რუსეთი გადმოვიდა კონტრშეტევაზე და ამას დაუჭირა, ასე ვთქვათ, აი ახლა ბაქრაძე რო გამოდის და ერთ ამბავში არის და პარლამენტის თავმჯდომარე რო იყო მაშინ. აი მისმა დელეგაციამ ევროსაბჭოში, აი საპარლამენტო ასამბლეაში აი ამ რეზოლუციას დაუჭირა და რითაც კიდე ერთხელ სამართლებრივად გაუმაგრა, ასე ვთქვათ, რუსეთის პოზიციები ამასთან დაკავშირებით. აი ესეთი ღალატი არის. მე შემიძლია ერთი საკითხი კიდე იმასთან დაკავშირებით რო ახსენეთ. აი ეს პროცესი გრძელდებოდა და გრძელდებოდა. ეს აი მაგალითად იმ გაეროს ჰააგის ტრიბუნალთან დაკავშირებით. დიახ, აი მაგაზე მინდა გითხოთ. ჰააგაში საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო განიხილავს და არა მეორე სასამართლო ადამიანის უფლებათა დაცვის. ხომ
მუდმივად იყო საუბარი, რომ დღევანდელი ხელისუფლება ცდილობს, რომ ქართველი სამხედროები გაასამართლოს ჰააგა. სრულიად ბუნებრივია, ყველამ ვიცით, რომ რიგითი სამხედრო მოსამსახურეების გასამართლებაზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ მე მიჩნდება ასეთი შეკითხვა და რამდენჯერმე დავსვი ეს შეკითხვა ტელეეთერში, სხვათა შორის. მე არ ვფიქრობ, რომ საქართველოს მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებს ვეუბნები ამას. მე არ ვფიქრობ, რომ მაშინდელმა სამხედრო მეთაურებმა და მაშინდელმა პოლიტიკოსებმა ჩაიდინეს კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაული. თვითონ რატომ გონიათ, რომ შესაძლებელია მათი მაშინდელი პოლიტიკოსების და სამხედროების გასამართლება კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულისთვის. ეს იყო ბრალდება, რომელმაც წინასაარჩევნო კამპანიის დროს სერიოზული, ასე ვთქვათ, დისონანსი შემოიტანა პოლიტიკურ ცხოვრებაში. საქმე იმაში გახლავთ, რომ თითქოს ერთი შეხედვით ნაციონალურ მოძრაობას წინასაარჩევნო პერიოდში ეს საკითხი არ უნდა მოეწია. იმიტომ რომ არსებობს უამრავი ადამიანი, პოლიტიკოსები, მათ შორის თქვენც, მეც და სხვაები, რომელსაც ძალიან კარგად იცის ყველაფერი. მაგრამ ეს თემა ამოწეული ჰააგის ტრიბუნალის საკითხი, რომ თვითონ საქართველოს ხელისუფლებამ თავიდან რო წამოიწყო ეს ტრიბუნალის საკითხი 2016 წელს, იყო დაკავშირებული თითქოს და სამხედრო ჯარისკაცებისა და ოფიცრების გასამართლებისათვის. იმდენად ამორალური და უზნეო და მოღალატეობრივი ნაბიჯია, ეს არის მცდელობა სამხედრო შეიარაღებულ ძალებში განხეთქილების შეტანისა და ძალისმიერ სტრუქტურებში, ასე ვთქვათ, დემორალიზაციისა და ხელისუფლების დაპირისპირების, პოლიტიკური ხელისუფლებისადმი უნდობლობის გაღვივების. ეს იყო მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად იცოდნენ თვითონ ჩაიდინეს დანაშაული ამ საკითხთან დაკავშირებით, არა, თვითონ ამ თემასთან დაკავშირებით. ეხლა საზოგადოებამ რო იცოდეს სინამდვილეში რა მოხდა, ასე ვთქვათ, ამ ჰააგის ტრიბუნალთან დაკავშირებით, რომელიც ძირითადად იხილავს ადამიანების ეთნიკურ წმენდას და კაცობრიობის წინაშე, ესე იგი, ჩადენილ დანაშაულებს. 2010 წელს აღიძრა პირველად ეს საქმე, უბრალოდ მცდელობა იყო აღძრული და ძალიან საინტერესო დოკუმენტი არის 2010 წლის ჰააგის ესეთი სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელმაც არ მიიღო განსახილველად ეს საკითხი, წარმოიდგინეთ 2008 წელს რა მოხდა, გამოგვიყარეს ამდენი ხალხი დაგვიხოცეს, მართლაც სუფთა ეთნიკური წმენდა მოხდა. გაანადგურეს ქართული სოფლები საერთოდ. და მთელი ამხელა დევნილები და ასე შემდეგ და არ მიიღო და იცით რატომ? საქართველოს მხარემ პროცედურული, ასე ვთქვათ, ისინი ეს პროცედურები დაარღვია და დაუსრულებლად ხლა შემთხვევით დაარღვია თუ სპეციალურად დაარღვია, ეს სხვა თემაა. ამის თავობაზე იუსტიციის მინისტრმა ყურადღება გაამახვილა და დაასახელა კიდეც უბჯალიანის გვარი, ვინც მონაწილეობდა ამ სარჩელის ჩაშლაში, ასე ვთქვათ. ეხლა მე გეტყვით 2016 წელს, როცა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, ხო? ეს საკითხი თავიდან ამოიწია. ეს პროკურორი ბენსუდა, რომელიც ჩამოვიდა, მან ესე იგი შეისწავლა ეს საკითხები და ჩათვალა, რომ ესე იგი შესაძლებელია ამ საკითხის თავიდან, ასე ვთქვათ, აღძრა, დაეთანხმა სასამართლო და ფაქტიურად განხილვაზე მიიღო ეს საკითხი. საინტერესო რა არის ეხლა ქართული ოცნების ხელისუფლებამ სარჩელი დააბრუნა მარტივად რო ვთქვათ, ახლად აღმოჩენილი გარემოებების გამო. უბრალოდ იმ ძველი გარემოებების გამო, რომელიც წარუდგინა ხელისუფლებამ უკვე 2016 წელს. რა კი მაშინ არ წარუდგინა თავის დროზე 2010-ში ხელისუფლებამ. თქვენ კი იცით, მაგრამ საზოგადოებამ შეიძლება არ იცოდეს ეს საინტერესო რაღაცას გეტყვით. როდესაც საქართველოს ეს წამოიწყო თავიდან და ეს ასე ვთქვათ, არსებობს ესეთი ქალბატონი, შეიძლება მაყურებლებმა იცის, ეს არის რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი, რომ ბრიფინგებს აწყობს ხოლმე, მარია ზახაროვა, ვისაც აინტერესებს, შეუძლია YouTube-ზე არის სავსე მისი განცხადებები და ერთ-ერთი ესეც არის, როგორ გამოდის 2016 წელს, ატარებს პრესკონფერენციას და რას ამბობს. რომ აი საქართველოს თავიდან წამოიწყო ეს პროცესი და მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის მხარემ ჰააგის ტრიბუნალს გადაცა რაღაცა მასალები საქართველოს წინააღმდეგ, ჰააგის ტრიბუნალი არ იხილავს საქართველოს, ესე იგი, თითქოს და რაღაცა დანაშაულებს. მხოლოდ რუსეთის მიერ ჩადენილ ეთნიკურ წმენდებს და დანაშაულებს იხილავსო და აქედან გამომდინარეო, ჩვენო ვტოვებთო ჰააგის ტრიბუნალსო, იქ ხელშეკრულება არის, სპეციალური კონვენცია არის და ამ კონვენციიდან გავდივართო და ამიტომაც ჩვენ ამაში მონაწილეობას არ. ეს იყო შეშინებული რუსეთი. ბატონო გია, რამდენიმე წუთში დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში.
აი ის 2010 წლის პროცედურული დარღვევები რო გააკეთა, ვითომ საქართველოს მაშინ ხელისუფლებამ, როდესაც ყველაფერი ლანგარზე იდო, ამან გახსნა ზახაროვას განცხადებამ გახსნა თემა, რომ ის სპეციალურად იყო ფაქტურად 2000 წელს ნაციონალურ მოძრაობამ, ესე იგი ჩვენი ასე ვთქვათ, ეს უბედურება, რომელიც თავს დაგვაყვა რუსეთის წინამდე ასე ვთქვათ, მომართული იყო. ბატონო გია, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში პარლამენტის წევრი ფრაქცია ქართული ოცნება მწვანეების თავმჯდომარე გიორგი გაჩეჩილაძე სტუმრობს ობიექტივის ღამის სტუდიას. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ბატონო გია, ყველა იმ ქმედების გამო, რაც ნაციონალურ მოძრაობამ ხელისუფლებაში ყოფნის დროს ჩაიდინა და მათ შორის ყველაზე მძიმე დანაშაული ეს არის 2008 წლის აგვისტოს ომი, რამაც საქართველოს ტერიტორიების დროებით, მაგრამ თბილისის იურისდიქციიდან გასვლა გამოიწვია, მე იმედი მაქვს, რომ დროებით და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რუსეთის მიერ აღიარებულია ეს ორი რეგიონი და განცხადებები მუდმივად ისმის, რომ რუსეთი ამას უკან არ წაიღებს, თუმცა ცდილობა სრულიად ბუნებრივია, ჩვენ არ უნდა დავაკლოთ. და რა ისინი ხვდებიან, რომ ამის გამო ქართველი ხალხი მათ მხარს არასოდეს დაუჭერს, ამიტომ იმართავენ დესტრუქციულ ქმედებებს. ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა იმოქმედოს ხელისუფლებამ ისე, რომ როგორც 2012-13 წლებში იყო მუდმივად თავის მართლების რეჟიმში და დეზინფორმაციის გაბათილების რეჟიმში, ანალოგიურად არ მოუწიოს სოფლიო დემოკრატიულ სამყაროსთან თავის მართლება და ამავდროულად აღკვეთოს დესტრუქცია და რაც თავარია დემოკრატიულად განვითარდეს პროცესები და მუდმივი კონტრდემოკრატიის რეჟიმმა არ დააზიანოს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების სოციალური მდგომარეობა ან ეკონომიკა. ბატონო ბონდო, საქმე იცით რა საზოგადოებამ უნდა იცოდეს ერთი რამ, რომ საქართველოს ეხლა ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე დგას, როგორც ეკონომიკური, ისე სოციალური თვალსაზრისით, მაგრამ არის უზარმაზარი პერსპექტივები. მე უბრალოდ რამდენიმეს ჩამოვთვლი და კარგი იქნება თუ დაუკვირდებიან, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ისეთ გეოპოლიტიკურ ადგილას მოგეხსენებათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ვართ ძალიან ბევრი ქვეყნისათვის. ზოგისათვის ყელში ვართ გაჩხერილი, ზოგისათვის კიდე გადარჩენის ესეთი ერთადერთი გზა ვართ. აი ევროკავშირისათვის მაგალითად ჩვენ ვართ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რეგიონი. არა მარტო ჩვენ, აზერბაიჯანის რა თქმა უნდა. თქვენ გულისხმობთ დიდი აბრეშუმის გზას და სატრანზიტო ქვეყნის სატრანზიტო ფუნქციას. ეს სატრანზიტო პოტენციალი. ეს არის ჩვენთვის უნიკალური შანსი ჩვენი ეკონომიკის სწრაფი განვითარებისათვის და სოციალური პრობლემების მოგვარებისათვის. ხლა ამას თავის დროზე შევარნაძემ ჩაუყარა მოგეხსენებათ. ტრასეკა და ეს ჩეიხანი და ნავთობსადენები, გასადენები, მაგრამ დაიწყო ამ გასადენების გაფართოების პროცესი. ეხლა 2019 წლის დასაწყისში უნდა ამუშავდეს უკვე უშუალოდ ევროკავშირთან დაკავშირებული ეგრეთ წოდებული ტანაპის პროექტი არის, რომელშიაც უნდა გაიაროს დაახლოებით 19 მილიარდმა კუბომეტრმა დამატებით რაც გადის ის იმასთან ერთად და აქედან 10 მილიარდი პირდაპირ ევროკავშირის ტერიტორიაზე მივა. მაგრამ ეს არ იქნება, ესე ვთქვათ, ერთადერთი ისა. ეხლა მოხდა ესეთი ძალიან საინტერესო რაღაცა აგვისტოში. ანუ საქართველოს უნდა შეასრულოს ევროკავშირის ენერგეტიკული უსაფრთხოების თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესი როლი. რა თქმა უნდა. და ერთ რამეს ვიტყვი, რომ საზოგადოებას არ ეცოდინება ეს, უბრალოდ კარგი ინფორმაცია, რომ ყოველთვის პრობლემა იყო კასპიის ზღვასთან დაკავშირებული საკითხები. რატო ეხლა თურქმენეთი არის უმდიდრესი ბუნებრივი რესურსებით და განსაკუთრებით გაზით და რადგან კასპიის ზღვის ესე ვთქვათ ტერიტორიის განაწილების საკითხი არ იყო გადაწყვეტილი, ვერ ხერხდებოდა თურქმენეთის გაზის აზერბაიჯანის გავლით, კასპიის ზღვის გავლით და აზერბაიჯანის გავლით ევროპაში მიწოდება. ეხლა აგვისტოში კონვენცია იქნა მიღებული და ფაქტობრივად შეთანხმდნენ. და დაყოფილი იქნა კასპიის ზღვის სახელმწიფოები მიაღწია შეთანხმებას. ეხლა ფაქტიურად შესაძლებელი გახდა თურქმენეთის გაზის, ასე ვთქვათ, აგრეთვე კასპიის ზღვის გავლით, აზერბაიჯანის გავლით საქართველოში და ევროპაში. ეს შეიძლება იყოს 100-დან 150 მილიარდ კუბომეტრამდე. ეს არის დაახლოებით ევროკავშირის მოთხოვნილების, დღევანდელი მოთხოვნილების დაახლოებით 20%. ეს არის
უმნიშვნელოვანესი რაღაცა და საზოგადოებამ უნდა იცოდეს თუ ეს პროექტი განხორციელდა და ის პროექტები რომელიც ხორციელდება იქიდან ჩვენ გვჩება უფასო და იაფასიანი გაზი. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ეკონომიკურის გარდა ამას აქვს პოლიტიკური მნიშვნელობა. რა თქმა უნდა. რადგან ევროკავშირი ცდილობს რუსეთის თავი დააღწიოს რუსეთზე დამოკიდებულებას და საქართველო მათთვის იქნება უმნიშვნელოვანესი პარტნიორი, რადგან საქართველოს გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება ეს თავის რა დაღწევა. თქმა უნდა, ჩვენ ესე იგი იმდენად სერიოზულ გეოპოლიტიკურ ფუნქციას ვიძენთ, რომ ჩვენ შეიძლება გავხდეთ ერთ-ერთი ყველაზე დაცული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ამ რეგიონში. არ გეგონოთ, რომ შეერთებული შტატები განზე დგას. იმ ფირმების საშუალებით, რომელიც მოღვაწეობენ ის ენერგეტიკული ფირმები, იმაში შეერთებული შტატების, ასე ვთქვათ, დიდი ტრანსნაციონალური კომპანიებიც მონაწილეობენ. აქედან გამომდინარე, არა მარტო ევროკავშირი, ამით უზარმაზარი შეერთებული შტატები, უმძლავრესი ქვეყანაც არის დაინტერესებული საქართველოში სტაბილურობისა და უსაფრთხოებისათვის. ეხლა ამაში ჩაერთო ჩინეთიც წარმოიდგინეთ. თქვენ, როდესაც ჩინეთის აბრეშუმის ახალი გზის საკითხი დადგა, მანაც ესე იგი დახედა რუკას და დაინახა, რომ ალტერნატივა არსებობს და ეს აბრეშუმის ესეთი ახალი, ოღონდ ეს ტვირთების გადაზიდვის საკითხი არის, შეიძლება საქართველოს გახდეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაზიდვის ცენტრი. და ამასთან არის მიბმული ანაკლიის პორტი, რომელიც ახლა მშენებლობაში პროცესი უკვე დაწყებულია, შენდება, 2 წელიწადში ალბათ შევა ექსპლუატაციაში და ეს არის ღრმაწყლოვანი პორტი, რომელშიც უნდა შემოვიდეს ძალიან დიდი გემები. დიდი წყაროები. რაც ახლა შეუძლებელი იყო ჩვენი პორტების შესაძლებლობაში და ეს მიებმება აი ამ ჩინეთის, ანუ შეერთებული შტატები, უმძლავრესი სახელმწიფო მსოფლიოში, ევროკავშირი და ჩინეთი მეორე, ასე ვთქვათ, ეკონომიკა მსოფლიოში დგას საქართველოს გვერდზე. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ამას შეიძლება მოყვეს. ამას შეიძლება მოყვეს, რა თქმა უნდა, საქართველოს გაძლიერება ეკონომიკური და სერიოზული და ჩვენ რომ ამბობდით ხოლმე ყოველთვის ეროვნული მოძრაობის, აი საქართველო გაფრთხილდება და რაღაცა, აი რაღაცა ამდაგვარი შეიძლება გამოანათოს და გარდა ამისა, დაცულობის თვალსაზრისით ეს სამი უზარმაზარი გიგანტი დაგიდგება გვერდზე და ვერავინ ხელს ვერ მოკიდებს. იმიტომ რომ მათი ეკონომიკური ინტერესებიც იქნება პოლიტიკურთან. რა თქმა უნდა. ეხლა ამას მე ვამბობ, იმიტომ რომ საზოგადოებამ იცოდეს ეს ამბავი და რატომ არის დაკავშირებული, როგორ არის დაკავშირებული და რატომ ებრძვიან ის ძალები. ვინ არის ეს ნაციონალური მოძრაობა? ჩვენ კი ეხლა ახსენით, რომ ეს რუსული რბილი ძალაა, რა თქმა უნდა, თავის რუსთავი-ორთან ერთად. ისე საზოგადოებამ უნდა იცოდეს რუსთავთან დაკავშირებით ერთი რამე, რომ რუსთავი ორის დამფუძნებლები ძმები ყარამანაშვილები რო არიან. ერთ-ერთი ძმა, რომელიც 50%-ზე მეტი წილის, ასე ვთქვათ, მეპატრონია, არის რუსული უზარმაზარი კომპანიის ბილაინის, ეს არის მობიტელია, ეგეთი მის შემადგენელი ნაწილია, იმისი მოწილე. და ახლა გარკვეული ნაწილი მაგალითად ახლა ასეთი რუსეთის მოქალაქეს მიყიდეს წილი, მოგეხსენება, თუ მოხდა 2 კვირის წინ. რუსთავმა ის ეიცოდეთ ეს ამბავი მაინც რა, ყოველ შემთხვევაში დაიმახსოვრეთ. ასე რომ ეს ასეთი ივოლი პროცესები არ არის. რუსეთისათვის ეს პროცესები რაც ხდება აქ, რაც მე ვთქვი, ეს არის მისთვის ტრაგედია არის, იმიტომ რომ ის კარგავს რეგიონს. ის კარგავს ესეთი თავის ასე ვთქვათ უპირატესობას გაზის მიწოდებისა და სატრანზიტო საქართველოს გავლენის დაკარგვით სრულიად ბუნებრივია კავკასიის რეგიონზე გავლენას კარგავს. და მით უმეტეს რომ ქვეყანაა საქართველოს. მით უმეტეს რომ მას შეექმნა პრობლემები გაზის ეს ახალი ასე ვთქვათ სატრანზიტო გზების გაყვანასთან დაკავშირებით, მას ჰქონდა ახლა გეგმა ჩილოეთ 2 ნაკადის გაყვანისა ბალტიის ზღვაში და შეერთებულმა შტატებმაც, ევროკავშირმაც, ასე ვთქვათ, ახლა ევროპარლამენტმა მიიღო აბსოლუტურად ახლა ხან რეზოლუცია მაგის წინააღმდეგ და იქ 55 მილიარდი კუბომეტრის საკითხი და გერმანიაში უნდა შესულიყო პირდაპირ და ვერ აკეთებს. არადა რუსეთმა თუ ესე იგი რესურსები ვერ არ გაიტანა საზღვარგარეთ, ეკონომიკური კოლაფსი მისთვის გარდაუვარდა. გარდა იმისა, რომ ეკონომიკა ჩაუვარდება თავისი, ამავდროულად ის პოლიტიკურ გავლენას კარგავს ევროპაზე. რა თქმა უნდა და რაც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენს ნატოში გაწევრიანებაზე იყო საქმე, მიგივე ვთქვათ ბუქარესტის სამიტზე, როდესაც ვსაუბრობთ, ხო?
მაშინაც შიდა ეკონომიკამ, ევროპის სახელმწიფოების შიდა ეკონომიკურმა მიბმამ რუსეთზე განაპირობა ის და არა საქართველოში სასამართლო სისტემამ ან მედიის თავისუფლება. ყველაზე საინტერესო ის გახლავთ, რომ უკვე იმ სანქციების გამო, რაც ახლა დაწესებული აქვს რუსეთს დასავლეთიდან, ძალიან სერიოზული კრიზისია რუსეთში. მოგეხსენებათ, რომ უკვე გამოსვლები დაიწყო იმის გამო, რომ საპენსიო ასაკის გაზრდა უნდოდათ. ახლა არ ვიცი შეაჩერეს თუ არა, იმიტომ რომ პენსიებს ვეღარ უხდიან ხალხს. რუსეთის ამიტომ ეს პოლიტიკური დაკმეთის შემსრულებლები არიან, ბატონო გია, ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც ცდილობენ საქართველოში დესტრუქციით ხელისუფლება ამყოფონ მუდმივად დაძაბულ რეჟიმში და მაქამდე მივდივარ, მე მინდა რომ ლოგიკურად დაინახოს საზოგადოებამ, ჩვენ რასთან გვაქვს საქმე. ბუნებრივია, რუსეთი ახლა მესამე ფრონტს ვეღარ გახსნის, ის სირიაში ომობს, ის უკრაინაში ომობს, საქართველოში ის ისევ სამხედრო ძალით ვეღარ შემოვა. თუ რა თქმა უნდა, ახლა აღარ აღმოჩნდა აქ ვინმე სულელი ისეთი, როგორც სააკაშვილი იყო, თქვა და მისი აგენტი რო ასე თქვა, რაღაცა პროვოცირება გააეკეთებინა, თუმცა ეს არ მოხდება. ამიტომ მისი ერთადერთი, ესე იგი, შესაძლებლობა არის, რასაც აკეთებს ევროკავშირის გარკვეულ ქვეყნებში, რის მცდელობაც ქონდა შეერთებულ შტატებში, რომ მან თავისი რბილი ძალის საშუალებით მოახდინოს ქვეყანაში არა თავის ხელისუფლების მოყვანა, არამედ სრული დესტაბილიზაცია. იმისთვის რომ არ განხორციელდეს ის პროექტი. იმიტომ რომ ახლა მილიარდები ჯდება, 4 მილიარდი ჯდება მაგალითად ერთი პროექტი და რომელი ბანკი, რომელი ის ჩადებს ისეთ ქვეყანაში, სადაც დესტაბილიზაციის, ასე ვთქვათ, პირობებია შექმნილი და სადაც არეულობაა და სიცოცხლეა, რა თქმა უნდა. ეს არის მისი ინტერესი. და ახლა დააკვირდით ნაციონალური მოძრაობის ქმედებებს. მუდმივი პროვოკაციები იმისათვის, რომ როგორმე დაპირისპირება, ასე ვთქვათ, გამოიწვიოს ქვეყანაში, სამოქალაქო დაპირისპირება და ასე და ასე შემდეგ. ყველაზე მთავარი რა არის ახლა? უკვე ღიაც დაიწყო, ასე ვთქვათ, ქმედება. ახლა თვითონ გრიგოლ ვაშაძის წარდგენა პრეზიდენტობის კანდიდატად, რომელიც ახლა ყველა მიცის, რომ ეს ნომენკლატურული უშიშროების ნომენკლატური ოფიცერია, ხო? დიპლომატია, რომელიც უშიშროების თანხმობის გარეშე ვერ განახორციელებს თავის დიპლომატიურ საქმიანობას. რუსეთიდან გამოუგზავნეს, ესე იგი, პიარ ტექნოლოგები, შკლიაროვი, რომელმაც უპინძურესი წინასაარჩევნო კამპანია ჩაატარა საქართველოში. ხო, აი ეს ყველა მიცის ეს ამბავი რა. უკვე ღია ბრძოლა წავიდა და მადლობა ღმერთს, რომ ეს ბრძოლა ჩვენ ასე თუ ისე გადავიტანეთ. მართალია დიდი, ასე ვთქვათ, პრობლემებით და მე ხელისუფლების საყვედური, უნდა უთხრა ხელისუფლების საყვედური, რომ მან მოადუნა ყურადღება, რასაც მე ვლაპარაკობ. პირველი ტურის წინ კი. როგორ შეიძლება? იმიტომ რომ ეს იმაზე კი არ არის საქმე, იმაზე კი არ დგას, რომ ოცნება იქნება, მწვანეთა პარტია იქნება, პატრიოტთა ალიანსი იქნება ხელისუფლებაში. აქ ქვეყნის სტაბილურობის საკითხი დგას. აქ ჭარბ ძალაუფლებაზეც აღარ იყო საუბარი. რა თქმა უნდა. გასაგებია, რომ ოცნებას საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს და ასევე აქვს მთავრობა სრულიად ბუნებრივია იმ უმრავლესობიდან გამომდინარე, აქვს ადგილობრივ თვითმმართველობებში ასევე უპირატესობა. როდესაც ჭარბ ძალაუფლებაზე ვლაპარაკობთ, ამ შემთხვევაში პრეზიდენტის ინსტიტუტის ჭარბ ძალაუფლებად მოაზრება, როცა სახელმწიფოს მართლაც ორიენტაციის საკითხი დგას, აქ უკვე დათმობა არაფრით არ შეიძლებოდა. ოცნებამ პირველ ეტაპზე, მე მგონი, გაუცნობიერებლად, ზოგიერთმა შეიძლება გაცნობიერებულად მიიღო არასწორი გადაწყვეტილება, როდესაც ძალიან ზედაპირული, ასე ვთქვათ, ზედაპირული ის იყო, რა ქვია, შეხედულება იმასთან დაკავშირებით, როგორი, ასე ვთქვათ, სიტუაცია წინასაარჩევნო პერიოდში რა. მოგეხსენებათ რეიტინგების საკითხი, ეს საერთოდ ჭყვიდან კინაღამ გადავედი ეს რეიტინგები და ისინი რომ მოვისმინე, ასე იგი, და მე რომ აღმოჩნდა ამხელად სტომილებები, წარმოგიდგენიათ, ამიტომ იყო ბერე ბიძინაიუნიშვილმა რო თქვა, რომ თვითონ პარტიაშიაც უკვე 1 წლის განმავლობაში დასალაგებელია სიტუაცია და მე იმედი მაქვს, რომ ახლა ჩემი საქმე არ არის ეს კვალიფიკაცია, კომპეტენცია და წესიერება ძალიან მნიშვნელოვანი. არ შეიძლება პარტიის ლიდერს მიაწოდოს დეზინფორმაცია და მე რა თქმა უნდა გაახსენებინა. ძალიან საფრთხილო საკითხებია. საზოგადოება ამას ძალიან ყურადღებით უნდა ადევნოს თვალყური და უნდა იცოდეს ვისთანაა აქ საქმე და რასთანაა აქ საქმე. ეხლა
780,000 ხმარო აიღო ნაციონალურ მოძრაობამ, თუმცა ძალიან ეჭვი მეპარება, გულწრფელად მინდა ვთქვა. რანაირად აიღო? და რატო ვერ შეძლო მეოთხე დღეს 1000 კაცი შეგროვება? ხო, აი რატო ვერ მოახერხა ასეთი მხარდაჭერის მე ვფიქრობ, რომ მაინც ნუ ხა მაგათ ის ტექნოლოგიების მეტი, გაყალბების ტექნოლოგიების მეტი რა ყავს, მთელი ცხოვრება მაგას აკეთებდნენ, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. მე ვფიქრობ, რომ მაინც იმ 400 ლარიანმა დიდმა სიყალბემ ძალიან იმუშავა რა. უბრალოდ ქართულმა ოცნებამ ამას ასე ვთქვათ, ყურადღება ნაკლებად მიაქცია. ეგონა რომ ხალხი მაინც არ დაიჯერებსო, არა და დაიჯერა ვიღაცამ. ეს იყო ისეთი სიყალბე და თქვენ ისეთ ფსიქოლოგიაში რაც უნდა დიდყვილ სიტყვი. კი. მით რომ ადვილად დასაჯერებელია. ადამიანს უნდა ადამიანია როგორ იკადრებს ის რომ ამ ხელად ტყუილ სიტყვის. არა, როგორ იკადრებზე უფრო მეტად ფიქრობდა რომ იქნება 400 ლარი წარმოვიდგინა უკვე და თავისი ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილიც კი განსაზღვრა უკვე იმ 400 ლარით. არა და აბსოლუტურად საპნის ბუშტი იყო, არარეალური იყო დაპირება. მინდა გითხრათ რომ ამის კადრება არ შეიძლება რა. იმიტომ რომ ჩვენი პენსიონერები წარმოიდგინეთ გვალტკოცილი ხალხი ადამიანები უჭერთ სოციალურად როგორ შეიძლება ამაზე სპეკულაცია გაц. სიცხვილია და ამას მაგათ მეტი ვინ იკადრებდა კაცმა რო თქვას და მე ვფიქრობ რომ ამან სწორედ ამან იმუშავა გარკვეულწილად და ამიტომაც ხალხს ვერ კრიბავენ ხო ხედავთ კაცო. სამაგიეროდ ბატონო გია ხელისუფლებაში მყოფი ლიდერებისგან განსხვავებით სწორად დაინახა და გაიგო პოლიტიკურმა ძალებმაც დაინახეს და გაიგეს და ხალხმაც სწორად დაინახა და გაიგო. პირველი ტურის შედეგების შემდგომ მართლაც სრული მობილიზაცია გამოცხადდა იმისთვის, რომ მეორე ტურში რუსეთისგან მხარდაჭერილი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი არ გამხდარიყო პრეზიდენტი და რუსული ძალის წარმომადგენელი არ გამხდარიყო ნაცსექტის წარმომადგენელი პრეზიდენტი ვაშაძის სახით. ეს იყო, თქვათ, საპროტესტო აქციები, იგივე პატრიოტთა ალიანსის საპროტესტო აქციები, როგორ არა ნაცებს, არა სააკაშვილს, არა ვაშაძეს, აი მათ მიმართ და სამართლიანობის მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი საკითხი ეგ რაც თქვენ თქვით პატრიოტთა ალიანსის ის აქცია ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროცესების, ასე ვთქვათ, სხვა მიმართულების მიმართვისათვის. საზოგადოებამ უნდა კიდე ერთ რამეს მიაქციოს ყურადღება ჩვენ თავარი გამოგვჩა, რომ ის 7 უკრაინელი კრიმინალი ბოევიკი რო ჩამოვიდა აქ, რისთვის ჩამოიყვანეს? აი ჩვენ რასაც ვამბობთ, ხო, ეს იმასაც ასე ვთქვათ, ეს ადასტურებს, რომ რა იყო დაგეგმილი და კიდევ კაი მადლობა ღმერთს, რომ ჩვენმა უშიშროებამ და ჩვენმა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეფექტურად იმუშავა. მე რატომღაც მგონია, არა, ნუ ნამდვილად ასე ვფიქრობ, რომ მათი ჩამოსვლის თაობაზე საქართველოს სპეცსამსახურები იყვნენ ინფორმირებულები, მით უმეტეს ეს სემენჩენკო, იგივე გრიშინი, რომელიც სააკაშვილს შეხვდა, ამის თაობაზეც ინფორმირებული იქნებოდა ჩვენი უსიშროების სამსახური და შესაბამისად თბილისში ჩამოსვლისთანავე ისინი იყვნენ მეთვალყურეობის ქვეშ. მე ვფიქრობ და საბოლოო ჯამში არც მისცემდნენ არანაირი დესტრუქციის, დესტაბილიზაციის მოწყობის უფლებას. უბრალოდ, ვისაც ეს თავში მოუვიდა, წარმოიდგინეთ, როგორი ბოროტი ადამიანი უნდა იყოს, რომ შეუძლია თავისი მხარდამჭერი ან არამხარდამჭერი კონკურენტი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი გაწიროს, მოკლას იმისთვის, რომ და მოაკვლევინოს უკრაინიდან ჩამოსულ ბოევიკებს. სხვათა შორის მე უნდა ერთი რამე გითხრათ, რომ პირველი რო არის იქ თხოვეს პირდაპირ ეთერში ჩართვა და ზადასარალიძე იყო და ეს მაჩალიკაშვილი იждდენ იქა და პირველი რაც უთხარი, მაშინ ეს ბოევიკები ჩამოსული საერთოდ ხსენებაც არ იყო მაგალითად და ესეთი რამე უთხარი, რომ ჩემი გამოცდილება პოლიტიკური მეთქი მინდა რომ გაგაფრთხილოთ მეთქი, ძალიან თანაგიგრძნობთ ყველაფერი, ერთი ამბავი რომ ამ პოლიტიკურ პროცესს მოერიდეთ მეთქი, თორე ისეთი უბედურებები შეიძლება მოხდეს მეთქი, რომ თქვენ გაიწიროთ. ასე თქვა და შეიძლება ესეც იყო დაგეგმილი. და საპასუხოდ რა თქმა უნდა დედის გინება მივიღე, მაგრამ ნუ არა უშავს რა მოხდა. ხო, მაგრამ მართალი აღმოჩნდა. ძალიან მძიმე მართალი აღმოჩნდი პრინციპში და მე აღმოჩნდა რომ ეს 7 შეიარაღებული ადამიანი აღმოჩნდა საქართველოში, ბუნებრივია რისთვის. იმიტომ რომ როდესაც პარლამენტის წინ შეიკრიბებოდა ხალხი, იქ ვიღაცა უნდა გაწირულიყო, რა თქმა უნდა. ეს ცნობილი ტექნოლოგიაა. მე თქვენ გაგახსენებთ ერთ რამეს. სხვათაშორის ამას გეგმავდნენ, აი უკაცრავად, სხვათაშორის ამას გეგმავდნენ 2003 წელსაც. იმ შემთხვევაში თუ ვერ მოახერხებდნენ პარლამენტის ხდომის ჩაშლას,
მაშინ აუცილებლად გარეთ უნდა მომხდარიყო გასროლა და ამის თაობაზე ინფორმირებული იყვნენ მაშინდელი სპეციალისტები. და ეს აღკვეთეს მაშინ. გამოსილი ადამიანი ხართ და გაგახსენებთ ერთ რამეს 1990 წელს, როდესაც ცხინვალში აკვანში მოკლეს ბავშვი. კი. გახსოვთ ამას რა მოყვა და ერთ-ერთი ფაქტორი იყო დაძაბულობისა. გაგახსენებთ 2001 წელს, როდესაც სანაიას ძმა მოკლეს. გიორგი სანაია იმისათვის რომ ტალღა აგორებული იყო, ასე ვთქვათ, და აღორდა კიდევაც გარკვეულწილად. რამდენიმე თვის შემდეგ. ხო. ეს ივლისში მოხდა და ტალღა აგორდა უკვე ოქტომბერში, როდესაც რუსთავი გაგახსენებთ კოსოვოში როგორ დაიწყო, როგორც სნაიპერმა მოკლა ერთ-ერთი ლიდერი, კაცმა ვერ გაიგო ვინ მოკლა. და უკრაინაში ზეციური ასეული რომ დაარქვეს და სნაიპერებს რომ დაახოცინეს მაიდანზე ხალხი და ამაზე უნდა იცოდეს ეს ტექნოლოგიები არსებობს და ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო და როგორც კი იმას გაიგებთ რომ ვიღაცა ქვეყნიდან ვიღაცა ბაივიკები შეერაღებული კრიმინალები ჩამოვიდნენ იმ თუ უნდა მიხვდეთ რასთან არის საქმე ეს ყველა ხათაშორის რამდენჯერმე გაავლო პარალელი სააკაშვილმა იანუკოვიჩთან და უკრაინაში განვითარებულ მოვლენებთან ამ საარჩევნო კამპანიის დროს და დღესაც პირდაპირ ეთერში ჩართვის დროს TV პირველზე. მე უყურებდი იქაც გაავლო პარალელი. მე ამას რატო ვამბობ? როგორც ჩანს, ეს ადამიანი ჯერ კიდევ ჩარჩენილი არის 2014 წლის იმ მოვლენებში, რაც უკრაინაში მოხდა, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა. მე მინდა რომ საზოგადოება დაუკვირდეს ერთ რამეს, რა ის სააკაშვილთან დაკავშირებით. თუმცა ახლა ადეკვატური აღარ არის ეს კაცი ალბათ, რა ვიცი მე, მაგრამ საერთოდ უნდა იცოდეთ, კაც არ აქვს მოქალაქეობა, არაფერი არ აქვს საერთოდ. ხო? მიუხედავად ამისა, რომ მას არავითარი გავლენა, ანუ არ არის დამფუძნებელი, არ არის ასე ვთქვათ, მოწილე რუსთავორში. ის განაგებს რუსთავი 2-ის სარედაქციო პოლიტიკას. ფაქტობრივი მმართველია ის რუსთავი. სარედაქციო პოლიტიკას. მიუხედავად იმისა, რომ არავითარი სამართლებრივი შეხება მაგას არ აქვს რუსთავორთან. მიუხედავად იმისა, რომ ის არ არის ნაციონალური მოძრაობის წევრი, არ არის ასე ვთქვათ თავმჯდომარე, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ იყოს იურიდიული მოქალაქეობა არ აქვს არაფერი, ის მართავს ნაციონალურ მოძრაობას. ის სადღაც საზღვარგარეთ იბარებს ვიღაცებს და ეუნება ჩადით საქართველოში. იქ იარაღი დაგხვდებათ, ფული თქვენ ახლა თქვენ და ეს გააკეთეთ, ის გააკეთეთ რაღაცა და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს როგორ შეიძლება ეს ხდებოდეს საერთოდ რა. იმიტომ რომ არ არსებობს ესეთი რაღაცა. შევარნაძე წავიდა მოქალაქეთა კავშირი გაქრა. აღორძინებაში, ასლანაბაშიძე რუსეთში წავიდა აღორძინების კავშირი. ჩეულიშვილი წავიდა პარტიიდან სოციალისტური პარტია და ასე შემდეგ. და ბევრი პარტია გაქრა. ეს მარტო საქართველოში არ ვერ გახდება ესეთი რაღაც. ანუ რაშია საქმე? როგორ ინარჩუნებს ნაციონალურ მოძრაობას? როგორ ხდება ეს ამბავი? როგორ შეიძლება ეს ხდებოდეს? არაფერი ძალიან მარტივი არსებობს მესამე რაღაცა. ძალა, რომელიც ამას ყველაფერს ერთ ასე ვთქვათ, რომელსაც ჭირდება ამ ნაციონალურ შენარჩუნება. რა თუნდა ეს რა არის? ეს არის რუსეთის სპეცსამსახურება. ეს არის და რომლებიც მთელი ფილოსოფია არის აი ეს უმარტივესი რაღაცა. ბატონო გია, ერთი შეკითხვაც და ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება. ახალი პრეზიდენტი, რომელსაც ხარი დაუჭირა ქართულმა ოცნებამ, თქვენ საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ბრძანდებით. დაუჭირა ქართულმა ოცნებამ ამავდროულად არის დამოუკიდებელი, სრულად ბუნებრივია, იცნობთ ქალბატონ სალომეს 2 წელი პარლამენტის წევრი. 2 წელი პარლამენტის წევრი იყო და მანამდე გაერთიანებულ ოპოზიციაში და საპროტესტო აქციებში ძალიან აქტიურად იყო ჩართული ქალბატონი სალომე 2005 წლიდან. ხო, რაც მინისტრობიდან წავიდა, საგარეო საქმეთა მინისტრობიდან. დღეს მასთან მოგიწევთ ურთიერთობა როგორც პრეზიდენტთან. როგორც პრეზიდენტთან, რომელიც არამხოლოდ დამოუკიდებელი კანდიდატი იყო ფორმალურად, არამედ თავისი დამოუკიდებელი ხასიათითაც გამოირჩევა და ადვილად, ასე ვთქვათ, დამყოლი ადამიანი არ არის. როგორც წარმოგიდგენიათ, ქართული ოცნება, საპარლამენტო უმრავლესობა, ქართული ოცნება, აღმასრულებელი ხელისუფლება და პრეზიდენტი, რომელიც ქართული ოცნებისგან მხარდაჭერილია, მაგრამ თავისი დამოუკიდებელი ხასიათით გამოირჩევა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ გადაწყვეტილება ქალბატონის სალომეს პრეზიდენტობის კანდიდატად წამოყენების იყო საუკეთესო გადაწყვეტილება. ახლა მოგეხსენებათ რა ყველა მიცის ალბათ, მაგრამ ძალიან მოკლედ ვიცით, რომ ეს არის ძალიან ცნობილი დიპლომატი, ფრანგი დიპლომატი. მას აქვს 2 ორდენი, ყველაზე მაღალი ასე ვთქვათ ჯილდოები საფრანგეთის ასე ვთქვათ ხელისუფლებაში, დიპლომატიის განვითარებისას და ასე შემდეგ. ეს არის სუფთად დასავლური ორიენტაციის და ცნობიერების ადამიანი და რასაც ჩვენ ვლაპარაკობდით აი იმ პროექტებზე, საქართველოს გადარჩენაზე და ასე შემდეგ. ეს არის მედროში ამ თემის. ამიტომ გადაწყვეტილება არის ძალიან კარგი და სწორი.
რაც შეეხება მის ასე ვთქვათ პიროვნებას, დიდი ხანია ვიცნობ და ვიცი რომ ვერავინ მასზე ზეგავლენის მოხდენას ვერ მოახერხებს. და ეს არის ძალიან კარგი, მე უნდა გითხრათ. თუმცა ახლა მაგრამ სახელმწიფოებრივი აზროვნებით გამოირჩევა და სრულიად ბუნებრივია იქ სადაც კომპრომისი იქნება საჭირო, მან იცის რომ სახელმწიფო ინტერესების სასარგებლოდ უნდა წავიდეს კომპრომისზე. და ბუნებრივია რომ ახლა შეიძლება კარგი ურთიერთობაც იყოს, შეიძლება დაპირისპირებაც იყოს და ასე შემდეგ რა. ნახოთ შევხედოთ პროცესებს. მე იმედი მაქვს რომ ის რომ დამოუკიდებელი იქნება, აგერ გაძლევთ გარანტიას და საქართველოს ინტერესების დაცვის პროცესში მაშინ ყველა ერთიანად მოახერხებთ გაერთიანებას. მე ძალიან მინდა რომ ოპოზიციად განვიხილოს ნაციონალური მოძრაობაც და ვთქვა რომ ხელისუფლება და ოპოზიცია პრეზიდენტთან ერთად, მაგრამ სამწუხაროდ როგორც ოპოზიციის ნაწილი ქართული ოცნება არ გამოდგება ამ შემთხვევაში პარტნიორად დამეთანხმებით. რომ სახელმწიფო ინტერესების დაცვის დროს სწორედ მათგან არის მოსალოდნელი ზურგში ლახვარი. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ბატონო გიას სტუდიაში მობრძანებისთვის. პარლამენტის წევრი ფრაქცია ქართული ოცნება მწვანეების თავმჯდომარე ბატონი გიორგი გაჩეჩილაძე სტუმრობდა ობიექტივის ღამის სტუდიას. მე ჟურნალისტი ბონდო მძინარაშვილი ვარ. ბატონ გიას დავემშვიდობები და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.